ბალში ჩადება არ საჭიროებს თუ 8 ჩარჩოს 100 და ფუტკარი. აი 8 ჩარჩომდე თუ აი 8-9 გვედიდან აღამდე თუ 4 და 5 ჩარჩო თუ არის ფუტკარი, მაშინ გვედითა ბალში აუცილებლად უნდა რომ სითბო შეუნარჩუნოს. გვედიდან სითბო უნდა იყოს, ზეიდანაც ხუთავისთავად ხარია. სითბო ზეითას ბალში სითბოს უნარჩუნებს და სიცხისაგანაც იცავს. ბალში ბამბისგან, ჩალისგან ტიხარი ხო არის ერთი? აი ორ ტიხარში, აი ორ ტიხარში მოვაქცევ რა. აი აქ ორი ჩარჩო ჩავდე, აქედანაც მეორეს დავდე. აქედან თუ კედელთან აკეთებ, არ გინდა მეორე ტიხარი, იმიტომ რომ შიგ ჩაუდებ, მაგრამ ჩარჩოს არ უნდა შეეხოს ბამბის ფიჭას არ უნდა მიედოს ბალიში რა. ამიტომაც მიადებ გვერდზე აქედან ესეთი მეკრება იქიდან და აქედან და იქიდან ბალიშები მეკრება. რომ დათმეს და საფრენს დავაპატარე პატარაზე, რომ ჰქონდეს გამოსაძრომი და ფუტკარი გამოვიდეს და გამოვიდეს. საერთოდ ფუტკრები გუნც რო კრავენ, საფრენის პარალელურად აკრავენ, სადაც ჟანგბადის მიწოდება, უფრო აი აქ კრავენ ხოლმე წინა კედელთან. რატო წინა კედელთან ყოველთვის სითბოა. სამთარში რომ მიდიხარ, რომ გინდა რომ გაიგო ფუტკარმა, იცოცხლა თუ მოკვდა, არ ჯერ ფრენა არ არის რა სიცივია. მიადე ხელი წინა კედელს, აი ესე. აი აი ესე, მიადებ ხელს. ხელს მიადებ და ნახავ თბილია კედელი. ესე იგი ცოცხალია, იმიტომ ფუტკარი აკეთა ტემპერატურას ხო გამოყოფენა რა. ამიტომ და აი ეს არის დიაფრაგმა. აი ამის ზომის პატარა სკის დიაფრაგმა. ერთი იქიდანებ, ეს აქედანებ, აქეთ კი ბალში, როცა სუსტია. და თუ სუსტი არ არის და 4-ს 100 და მიაწყე იქითკენ და აქეთკენ ბალში დაუდი ერთი. თუ გადაგირჩეს რა. ეხლა ორ ჩარჩოინს ოჯახს არც ვეძახით, ჩვენ ორ ჩარჩოინს და არც სამამდე ჩარჩონდე. როდესაც ჩვენ უკვე გაზაფხულისათვის მომზადებული ვართ, რომ ნექტარი უნდა ავიღოთ, მაგ თუ ადრეულად გააკეთებ ოჯახის გაყოფას 45 დღით ადრე, მაშინ ორივე სასწრებ. იმის განვითარებასაც, დარჩენილი კონდიციაში დაბრუნებასაც და ორივე პროდუქციის მიღებასაც. გამიგეთ? ადრეული, შუალედური კიდე ნამატი სხვა არის. შუალედური ნამატი თუ 20 დღე აკლია, იმას აქვია პროდუქტიული გამოყოფას რა და მაშინ გააკეთე ფუტკარი დასაქმდება ახალი ბარტყის მოვლაში და ჯერ არ იქნება დაბადებული, დაგაგვიანდა უკვე და ვერ აიღებ იმას ნაკადი რა იყო პროდუქციას, გამიგეთ? ამიტომ მიზნობრივად უნდა გააკეთო, შენ რომ ადრევე ეცადო, რომ ოჯახები გაამრავლო, შენ ადრევე შეძლებ ნამატი ოჯახის გაკეთებას. სიტყვა ნაყარი ოჯახი არ იხმაროთ. ნაყარი არის, როცა ბუნებრივად ფუტკარი თვითონ იყრის, მაგრამ შენ რომ აკეთებ, იმას ჰქვია ნამატი ოჯახი. ნამატი ოჯახის შექმნის აუარებელი მეთოდები არსებობს რა. მაგრამ ყველაზე მეტად თქვენ კიცით ჩემი ხასიათი და მაგაზე ლაპარაკი ქონია, მე პატივსაცემ ოჯახების გაყოფას. არ მინდა ეს შედგენილი ისინი რა. იმიტომ რომ შედგენილში ვერ გაიგებ რამდენი გადაკვა მშენებარე, რამდენი გადაკვა ძიძა და რაღაცები შენ ისე აკეთებ, მაგრამ საღამოს საათებში რომ მიყვალ და დაათვალიერებ, იქ იქნება დაცლილი ნახევარზე, იმიტომ რომ ყველა თავის კაში დაბრუნდა. ამიტომ უნდა იცოდე როგორ უნდა გაყო ოჯახები რა. აფულისება, ეგ არის ყველაზე ძალიან ისა. ეს ჩვენ აღარაფერი აღარ გააკეთო რა. გაანებე თავი რა. ციმბირში აღარ შეყავ ჩემოშვილო სასათბურე მეურნეობაში. ეს ძველი მეთოდი იყო, რომელიც უკვე ამოიძირკვა. პირიქით თოვლში რო არის ფუტკარი მთლიანად, ძალიან თბილად გრძნობს თავარია. თოვლი რო დნება, უნდა მიხვიდე და უნდა გადაუყარო, არ გაიყინოს და იმან არ შეაციოს. თოვლში არაფერი არ ემართება ფუტკარს. ეგეთი რამე აღარ გააკეთო, იყო შენ აწვალებ, შენ იქ ტენიანობა სხვა იქნება, აქეთ სხვანაირი ტენიანობა იყო. რა? შენ აქ გონია სიმშრალე როა, კაცო. იმის საზომით ეგრე არ არის რა. არ გააკეთო ეგეთი რამე, სულ გაუში დაანებე თავი რა. იყოს როგორც არის ეგრე. შეეგოს, იცი რა, ჩენი ფუტკარი ეგუება თავის პირობებს ძალიან კარგად და დაანებეთ თავი. იყოს ისე როგორც არის. ეხლა შენ თუ ზეიდან ვიღაცა ყინულებს დაგიყრის, ბოდიში და ნაკელი დააყარა ზეიდან და რაღა. ეხლა აი ეხლა გეტყვით, გუშინ და ამერიკა კახეთიდან ერთმა კაცმა
ამდგარა და მარილი მუჭა-მუჭა ადგა და დაუყრია ყველა სკისინ. და მარილი ხო აუცილებელია რა, მაგრამ მარილი ხო ტოქსინია. მარილი როგორ შეიძლება რომ ის ბევრი რაოდენობით ფუტკარს, არა, ძილზე დაყარა, ძილზე. ტუალეტში რომ შედის ფუტკარი, მარილის აღება უნდა. ცხოველთა სადგამებში რომ წუნწუხარი და შარდია, იქაც მინდის და იღებს, მაგრამ იქ ხო ამდენს არა იღებს. კაცი იმ კუჩში ყველაფერი საჭმელი იყო და პლუს მო ცოტა მარილიც იყო, ხო? და ადგა და მივედიო და 50 ოჯახი სულ ერთი თითო მუჭა გაიყო დარჩენილი. გამოვიდა და მარილინა ყატლა ყატლა, მაგრამ იმ წში კი არ კვდება მარილზე. არ გადამდები დავადება, მაგაზე მე ჩაგიტარებთ ლექციას, მაგრამ მოკლედ გეუბნებით. მარილი არის მომწამლელი ნივთიერება. ერთ კომუნისტების დროს, როდესაც უშვებდა ჩვენ შაქრის ტომარებს და ნაგავს მოაყოლებდნენ მაღაზიებიდან, ყიდულობდნენ მეფუტკრები, ეს რა ქვია, შაქრის ფხვნილს რა და ზოგჯერ მარილის პასტას ჩაღრინე, რომ სიმძიმე მომატებული იყო და მე ფუტკრის მოწამლებს იწვევდა ეგეთი რაღაც. ხდებოდა ეგეთი რაღაცები და ღარიდა რომ ჩამოდის წყალი. მე მთელი 4 დღე მუშაობ რაზე, ფუტკრის ინვენტარზე გავაკეთე, ჩიპზე გადავიტანე, რა ინვენტარი უნდა იქონიოს საფუტკრეში ადამიანმა, ყველანაირი ამოღებული მასალიდან რა. აი ესე და იქ მაგ წყალსაც მის 4-5 ტიპი მაგს, ყველაფერი ისეთი შევაჩი, რომელიც ადვილია რა. თუმცა თქვენ თვითონაც გააკეთებთ და ამიტომ როდესაც და დასაგეში მასალა კიდე როგორ უნდა დაგეშო, რომ მივიდეს წყალზე, წყალში უნდა ცოტა თაფლის რო გაურიოთ პირველ დადგმა, აი როდესაც მიგაგდა ფუტკარი რო გინდა რო შეაჩვიო, რო და შეაჩვიო, დაგეშო ფუტკარი, ცოტა ტკბილიანი უნდა და რო მივადა მიუტანს ამბავს მე, რომ აი წყალი აქაა კაია, ოჯახის სხვა ფუტკრები ხომ მოდიან, მე უკვე სუფთა უნდა ჩაღოდო. ზოგიერთი მომენტი როგორია, იცით, რომ ორი წყალსასმელი უდგა, ერთში არის მარილიანი, როგორიც მოწოდებულია, მეორეში სუფთა. მარილიანი უნდა შებძან, რაღა ტუალეტში შედიხარ, აგე არ შედი, მე ესე აქ და ესე იღებულობს. მარილიანი ეგეც წვეთ-წვეთა თუნა მოდიოდეს, წვეთ-წვეთა თუნა მოდიოდეს და ის ზიგზაგებით რო არის ღარი, ეგ რომ ერთი და იგივე რომ ბევრჯერაც აიღოს ეგ წვეთი იმ კონცენტრაციისა, რომელიც ჩვენ ვამზადებთ, რომ 10 ლიტრაში 1 გრამი მარილი უნდა იყოს, მაინც გინდა რამდენიც გინდა დალიოს, არაფერს უარყოფით და არ იმოქმედებს იმაზე. ჰა? 10 ლიტრაში 1 გრამი, ხო? აი ესე გადალეს ეს თუნდაც ესეთ ჩაის კოზით აიღებ. ეგ ჩვენ გვიყვარს მარილიანი ჭამათო, იმათ ეგ ყოფნით ეგა. ეს მიკროგრამებში არის მარილის რაოდენობა საჭირო.